ინდივიდუალური ასევე ჯგუფური მუშაობა კომპეტენციის პარალელში გაჩნდა. მე უგულისხმობ ამ შემთხვევაში გასული წლის დღევანდელ შეხვედრაზე არასამთავრობოებს გავაცანით მიმდინარე რეფორმების სამხედრო პოლიციაში, რომელიც მოიცავს სამხედრო პოლიციელების გადამზადებას. საომავლოდ ეს მოგვცემს იმის საშუალებას, რომ სამხედრო პოლიცია მიუახლოვდეს იმ ნატო სტანდარტებს, რომელიც არის მოთხოვნებში, რჩევებში, რომელსაც ნატო გვაძლევს. დღევანდელი შეხვედრა იყო ერთ-ერთი ესეთი საინტერესო შეხვედრა, რომელზედაც ერთ-ერთი ძალიან აქტუალური საკითხი განიხილებოდა. ეს არის სამხედრო პოლიციის რეფორმა, მისი ნატო სტანდარტების შესაბამისად მოდერნიზაცია, რომელიც დაკავშირებულია პირველ რიგში საკადრო განვითარებასთან, ადამიანური რესურსების განვითარებასთან და დაკავშირებულია სხვადასხვა სახის სტრუქტურულ ცვლილებებთან. ძალზედ მნიშვნელოვანი ეს, რომ სამოქალაქო სექტორთან შეთანხმებით კეთდება, იმიტომ რომ წარმოდგენილ პრეზენტაციას ჩვენ გავეცანით, ჩვენ შევთავაზეთ გარკვეული ცვლილებები, გარკვეული დამატებები, გარკვეული შენიშვნები, რომელიც გათვალისწინებული იყო და იმედ გვაქვს კიდე იქნება გათვალისწინებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დადგინდეს ეს კრიტერიუმები, რითაც შემდგომ მიიღებენ სამხედრო პოლიციის წარმომადგენლებს სამსახურში. ასევე მნიშვნელოვანია სამხედრო პოლიციის თანამშრომელთა გადამზადების კრიტერიუმების დადგენა, რადგან ეს ადრე კანონმდებლობაში არ იყო და ძალზედ საინტერესო და კარგი ფაქტია, რომ ყურადღება ექცევა სამხედრო პოლიციის კონტინგენტის შენარჩუნებას და ახალი მნიშვნელოვანი კვალიფიციური კადრების მიღება სამხედრო პოლიციის შემადგენლობაში.